რაც შეეხება ბატონ ბუნავას დაბარებას, ეს ალბათ უკვე რაღაც კომიკურ ასპექტშიც კი გადადის, რომ არ იყოს ტრაგიკული, რომ ყარათ არის გადაწყვეტილი, რომ ამ ადამიანს მოუძებნონ რაიმე ბრალი, სულ ერთია რა ბრალი, დაწყებული ბენზინის ტალონებით და დამთავრებული იარაღის ტარებით. ეს არის მეხუთე თუ მეექვსე მცდელობა, რომ ამ ადამიანის წინააღმდეგ რაღაც საქმე ააგოროს პროკურატურა. ეს არის მართლა არ არის სასაცილო, იმიტომ რომ ეს არის ტრაგიკული და ეს აჩვენებს იმას, რა მეთოდებით და როგორი სიბინძურის გამოყენებით ხდება დღეს ადამიანების წინააღმდეგ ბრძოლა, ის რომ ერთი და იგივე კონკრეტულ ადამიანზე ხუთი თუ ექვსი სხვადასხვა საქმე აღიძრა მხოლოდ ერთი ამოცანით, რომ როგორმე ეს ადამიანი დააპატიმრო.